უცნაურად გეჩვენებათ, მაგრამ როდესაც გაიგებთ რა მიდევს ამ ჩანთაში, მაშინ დარწმუნებით, რომ ეს სავსებით ბუნებრივი ქცევაა. ბობ მარლი მუსიკალური სამყაროს მწვერვალის ერთ-ერთი კაშკაშა ვარსკვლავია. ბრენდი მარლი დაფუძნებულია სამ პრინციპზე, რომელსაც ეყრდნობოდა თვითონ ბობ მარლი. პლანეტის მიმართ სიყვარული, აკეთო გულით და მხოლოდ პრემიალური ხარისხი. მარლის პროდუქტები, ეს არის უნიკალური ეკოდიზაინი და თქვენი საყვარელი მუსიკის რეალისტური ჟღერადობა. თავის აკუსტიკაში მარლიმ გააერთიანა ყველაფერი საუკეთესო, რაც კი იყო შექმნილი აუდიო ტექნიკის სამყაროში ბოლო 30 წლის მანძილზე. აკუსტიკური სისტემა Marley Bag of Riddim. ეს არის ორიგინალური დიზაინი და სულის შემკვრელი მუსიკის ჟღერადობის ხარისხი. სისტემა თავსებადია პრაქტიკულად ყველა ცნობილ აუდიო მოწყობილობასთან, მათ შორის iPhone-ი, iPod-ი, iPad-ი, Android სმარტფონებთან და პლანშეტებთან, MP3 ფლეიერებთან, კომპიუტერებსა და ნოუთბუქებთან. Bluetooth ტექნოლოგიის წყალობით აკუსტიკის წაღება შეიძლება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას. იქნება ეს მეგობრებთან პიკნიკი თუ ზღვაზე დასვენება. აკუსტიკის მარტივი მოხერხებული ტრანსპორტირებისთვის შექმნეს ტილოს ჩანთა, რომელიც იდეალურად იცავს მას. აკუსტიკური სისტემა მთლიანად დამზადებულია ეკოლოგიურად სუფთა მასალისაგან. მასში იდეალურად შერწყმულია ნატურალური ხე, პლასტიკი და გამძლე ქსოვილი Rewind. ბატარეის კვების წყაროზე მუშაობა და Bluetooth ტექნოლოგია იძლევა აკუსტიკის უსადენოდ გამოყენების საშუალებას რამდენიმე საათის განმავლობაში სრული დატვირთვით. იმ აუდიო მოწყობილობების შესაერთებლად, რომლებსაც არ გააჩნია Bluetooth-ი, აკუსტიკას აქვს AUX და USB პორტები, რომლებთანაც შეიძლება პრაქტიკულად ნებისმიერი გაჯეტის შეერთება, რომელიც მუსიკას აჟღერებს. სისტემის ჩასართველად აუცილებელი არ არის დენის წყაროზე მიერთება, მასში თავსდება ფართო მოხმარებაში არსებული ელემენტები, რისი საშუალებითაც თქვენს პიკნიკს ხარისხიანად გააფერადებთ მუსიკით.